22 აპრილიდან 3 ივნისამდე თბილისი და საქართველოს რეგიონები გერმანული ვორდინგით და მუსიკით უნდა გაიჟღინთოს. პროექტი გერმანული ენის თვე ჩვენს ქვეყანაში კულტურულ ინტერვენციას კონცერტებით, სპექტაკლებით, ლიტერატურული საღამოებით თუ კინოჩვენებებით განახორციელებს. პროექტში მონაწილეობისთვის თბილისს უკვე ეწვია ჯგუფი განკინო ცირკუსი. 4 ადამიანისგან შემდგარი პოპულარული გერმანული ჯგუფი ხალხურ მუსიკას უკრავს, მაგრამ მათი გამოსულები უფრო კაბარეტისტული სპექტაკლებია. ანარქისტული, გადარეული და ბრწყინვალე. სუბკულტურულ სენსაციად მონათლული ანსამბლი ექსკლუზიურად GDS შუადღე სტუდიაში დაუკრავს. Riba parla mit dein Kugel aus gut ein paar zu meine Riba und ich lass mein Kugel raus wenn mal laden laden wollen und deine was hat am nach stell das Bett am Boden auf und Betten und Socken Zeit, schöner Tuch, schöne Madel, Mogelein oder eins zu anderen, lieber stell bloß kein Fluch und mach da dir auf, ich stopp bei dir auf mein Schätzer, was ohne diesen Kunst ist umsonst Sexy Karma, sexy, sexy Allegor Sexy Karma, bin schon wieder dumm აი ესეთი მუსიკა ხდება. ეს ანარქისტული გადარეული და ბრწყინვალე გერმანული ჯგუფი განკინო ციркуსი იყო თავის წევრებით. და ეს ჯგუფი არის მონაწილე ძალიან საინტერესო პროექტისა გერმანული ენის თვე და სწორედ ამ პროექტის შესახებ ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან ერთად. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის ნატო დამეხმარეს. მონიკა ლენჰარდი საქართველოში გერმანიის ელჩის მოადგილე პოლიტიკის კულტურისა და პრესის საკითხებში შტეფან ვაქვიცი გოეთეს ინსტიტუტის დირექტორი და ჩვენი ჯგუფის ენერგიულ წევრებსაც ჩამოგითვლით რაფ ვილანდი, სიმონ შორნანდერი, მაქს ედერი, იოჰანეს ზენსი და დიდი მადლობა სტუდიაში მომბრძანებისთვის და ამ ენერგიული განწყობის შემოტანისთვის. აღსანიშნავია რომ პროექტი რომელზეც ვისაუბრებთ და უკვე აღნიშნეთ რომ ამ პროექტია გერმანული ენის თვე ძალიან ბევრ მნიშვნელოვან კულტურულ ღონისძიებას თავაზობს. და უკვე მეოთხედ ტარდება საქართველოს და უკვე მეოთხედ ტარდება და ეს იმას ნიშნავს რომ ამ წლების განმავლობაში პროექტმა გაამართლა პროექტი შედგა და უკვე წელს მეოთხედ გვაქვს ბედნიერება. და გერმანიასთან ერთად ამ ღონისძიების ჩატარებაში რომელიც გერმანულ ენას და გერმანულ კულტურის მიმართ არის მიძღვნილი ეს ერთ-ერთის განმავლობაში მონაწილეობენ ავსტრიის და შვეიცარიის ალჩებიც მონაწილეობენში, ამიტომ ძალიან საინტერესოა ის, რომ გერმანული ენა არ არის ხო მარტო გერმანელები საუბარობენ, ძალიან ბევრი ადამიანისთვის დაცნობი ენა და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია გერმანული ენის და ძალიან დიდი კულტურის პოპულარიზაცია და წელს განსაკუთრებული სტუმრის სტატუსით არის ჩვენი ჯგუფი ხო?
კინო ცირკუს. კი ბატონო, მოდით ბუნებრივია ჩვენ გვინდა რომ თლიანად მოვიცვათ პროგრამა და პროექტი და ის კონკრეტული ღონისძიებები, რომელსაც თავაზობს ეს პროექტი ქართულ მსმენელს და მაყურებელს. მაგრამ დავიწყოთ მოდი ჩვენი ჯგუფით და ჩვენი მუსიკალური სტუმრებით. ისინი მე როგორც ვეცი პირველად არიან საქართველოში სტუმრად, როგორ მოხდა მათთან დაკავშირება და მათი რეაქცია როგორი იყო, როდესაც შემოგთავაზეს რომ ჩამოდით საქართველოში ჩვენთან გამართეთ კონცერტი. Ja, wir sind zum ersten Mal in Georgien. Wie im Kompetit Sakartveloshi. Da ძალიან მოგწონს საქართველოში ყოფნა, ძალიან მოგვეწონა ქვეყანა ხალხი და ძალიან მოხარული ვართ რომ აქ ვართ სტუმრად და რომ გერმანიის საელჩომ მოგვიწვია თბილისში. მოასწარეთ უკვე დათვალიერება ქართული კერძების დაგემოვნებაში, პირველი შთაბეჭდილება როგორია? Ja, wir waren gestern, also gestern Nacht sind wir angelandet hier. Rame, da war ich mit Tbilisi, ძალიან გშიოდა. Хачапури მივიერთვით, ძალიან მოგვეწონა. მაგრამ ძალიან მალე დავწექით შემდეგ. Да, დღეს დილი ცოტა გავისეერდეთ ქალაქში, ძალიან კარგი იყო და საუზმეც დავაგემოვნეთ ისე хачапури. Да. Кемრიელია. რაც კარგია, კარგია. ხაჭაპური ყველა სტუმარზე ახდენს შტაბეშდილებას. 26-ში იგეგმება თქვენი კონცერტი მოძრაობის თეატრში. და მსმენელებს და მაყურებელს შეგვიძლია ვუთხრათ, რომ დასწრება ამ კონცერტზე არის თავისუფალი. უფრო კონკრეტულად ამ კონცერტის შესახებ როვისაუბროთ, იმ მუსიკალური კომპოზიციების შესახებ, რომელიც კონცერტზე შესრულდება და აქვე ძალიან მაინტერესებს ქართულ ფოლკლორს თუ იცნობთ, იმიტომ რომ თქვენს მუსიკაში, თქვენს რეპერტუარში ძალიან დიდი ადგილი უჭირავს სწორედ ტრადიციულ ფოლკლორს, ხო, ამ როგორც ვიცი. Ja, es wird so sein, Martalia, dass wir viele Lieder aus unserer Heimat spielen. Wir kommen aus Süddeutschland, aus einem kleinen Dorf, das heißt Südenhofen, und wir werden hier spielen, und wir haben unseren Großeltern gelernt haben, aber wir spielen auch sehr gerne von anderen Dörfern, von anderen Regionen, zum Beispiel aus Osteuropa, wir spielen Musik vom Balkan auch, und wir ნახევარკუნძულიდან ასევე მოხარული ვიქნებოდით რომ ქართული მუსიკაც გაგვეცნო ახლოს არა მე მგონი ამის შესაძლებლობა დარწმუნებული ვარ ჩვენ სტუმრებს ეკნებათ ორგანიზატორებთან მინდა გადავიდეთ უკვე აღნიშნეთ რომ მეოთხე ტარდება ზოგადად რას ემსახურება ამ პროექტის ჩატარება ჩვენს ქვეყანაში აქედან დავიწყოთ და შემდეგ კონკრეტულ ღონისძიებებს ბუნებრივია ყურადღება გავამახვილოთ Ja, wie Sie richtig sagen, როგორც სწორად აღნიშნეთ, ღონისძიება ტარდება მეოთხე წელს, მიმდინარე წელს. საფუძველი თუ რატომ ვაკეთებთ ამას შვეიცარიისა და ავსტრიის საელჩოსთან ერთად, მდებარე ბაქოში, ასევე გოეთეს ინსტიტუტთან, დაადესთან, გაცვლით სამსახურთან, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ყოველას ვაჩვენოთ, რაოდენ მრავალფეროვანია გერმანული ენა. რას სარგებელი შეიძლება კონდეს ადამიანს ზოგადად სხვადასხვა ენის ათვისების ჭრილში ჩვენ ზოგადად მრავალ ენოვნობას ვქადაგებთ და მრავალ კულტურულობას განსაკუთრებით გერმანული ენა არის რა თქმა უნდა ჩვენი მშობლიური ენა და ყველაზე ახლობელი ჩვენთვის და ჩვენ ხედავთ ის ბენდი რომელიც მოვიწვიეთ ისიც ასე ვთქვათ გამოასხივებს მრავალ კულტურულობას და მრავალ ელოვნებას მაჩო ის მრავალ დიალექტურობას, რაც არის უშუალოდ ამ მუსიკალური ბენდის ძირითადი საქმიანობა. ჩვენ გვინდა ამიტომ სრულიად სხვადასხვა სახის ღონისძიებები შემოთამაზოთ, როგორც ლიტერატურული კითხვა, ისე თეატრალური წარმოდგენები და მრავალი სხვა. სანამ კონკრეტულად კინოჩვენებებზე გადავალთ, ლიტერატურაზე გადავალთ, მე ვიცი რომ თქვენ ნამყოფი ხართ მათ კონცერტზე, ხომ? სწორედ ამ ჯგუფის კონცერტზე, ქალბატონო მონიკა, არა საქართველოში ბუნებრივია, იმიტომ რომ საქართველოში ჯგუფი ფისტერები პირველად არიან. როგორ იყო შთაბეჭდილება მაშინდელი და მაშინ ხომ არ გაგეჩნდათ იდეა რომ კარგი იქნება თუ საქართველოში ჩამოვლენ? Ja, also ich bin
Ganz zufällig bei einem Konzert gelandet, dieser Band in meiner eigenen Heimatstadt, die so weit entfernt ist von diesen Hufen, aber trotzdem einen ganz anderen Dialekt, der mit uns spricht. Ich bin einfach überrascht, dass man sehr, sehr angetan und dachte, dass es das Interview heute über 5 Plus auch mal in den Orden zu kommen. Aber damals war das ein guter Tisch. Ich bin immer so ein bisschen mit meinem Talent und meinem neuen Talent und meinem neuen Talent. Damianes Guindoda, Ravatsa is at Halisian Gans Obishekuna, the Zalian Sotkali concert Gamo with the machine Zalian Stambichda, Zalian Saint Ereso, Chemias. Music is Garda, Bunabriati to Ola Travata et Mobile Literaturas, Kinostasis and the Memintaments Ola Travagama for Literaturis Utreze, Nino Haratish, Skadet, Maganza, Utropoli Prisi, Homlogor, Switzia, Misha Fokuem, Sushet Leva. Ja, also wir haben ja im Moment zwei Autoren, die auf Deutsch schreiben und Romlebitz, die Autos sind. Germanula Zeren, Darien Kartuelevi, alten Herrn, Erti, Aris, Batoni Givi Marguelashvili, Shedarebit Asakovani Adamiani, da Meore Kalbatoni Nino Haratishvili, Romelis Aris Zalian Zarmatevuli, Germaneli Zerali, und wir verleihen zusammen mit dem DVV International, ჩვენ გვინდა სხვა ორგანიზაციას სახალხო უნივერსიტეტების ასოციაციასთან ერთად მივანიჭოთ პრიზი. Უკვე 4 წელია არის დაწესებული ეს პრიზი ქართულ გერმანულ კულტურულ ურთიერთობებში განსაკუთრებული წვლილისათვის. ნინო ხარატიშვილი არის განსაკუთრებული მოვლენა, ასევე გივი მარგველაშვილიც არის წარდგენილი. Gibt es auch ein Stück von Nino Haratashvili? Asewe ikneba tsarmodgena Tumanishvilis teatrshi Nino Haratishvilis natsarmoebisa 8 mais ikneba es tsarmodgena. Rogorc vitsi Ninos natsarmoebebis mikhadvit araerti spektakli daedga asewe Germaniashi. Khomda zalyan sasiamonoa rom amdeni khne shemdeg ukve kartvel maqorebelsats aks bednieroba rom tavat Nino shekhtes bunebrivia da misi piesa gatsotskhrebuli nakhos ukve kartvel scenaze. Ja, es ist so, dass Martlas Asea, Nino Aris Germaniashi, Bevrat upro tsnobili da popularuli vidre sakartveloshi, magram Übersetzung ihres Dresdreobit itargmneba kartulat, kartulenaze, esa tu is romani, da me uvikrob zalyan ainteresebs kartvelebs es, imitom rom es aris panorama kartuli istoriis, sakartvelos istoriis. Auch für Georgia. Rats Machoris Kartvelebisatvis beur rames akhleburi twalit da gonakhs. Aseve minda Givi Marguelashvili vaxseno gansakutrebulat aghunishno. Eine der interessantesten es aris ert-erti qvelaze saintereso adamiani da ertgvari khidi sakartvelosa da Germania shoris zalyan saintereso biografiis patroni es adamiani herausbringen würden, da schön ist germanel mzeralia mogexeneba tsers germanul enaze batoni givis leserschaft da aris zalyan populyaruli germaniashi proektis parglebshi rogorc vitsit gansakutrebul stumrebsats velodebit da ert-erti madgania da autsrobot no gamouqvem tom rom kartol mkitkhva sashvaloba ikneba rom piradat gaesaobros ludvig lahers romeli sakartvelos etsoda rogorc vitsit 16 mais mtseralta sakhshi gamartavs uka kartol mkitkhveltan shekhvedras upro meti detali rom gvitkhrat am shekhvedris shesakheb ra formatit gaimarteba da ase shemdeg. Ludwig Laher ist ein österreichischer Ludwig Schriftsteller. Laher, ja, ist Austrial im Zerali, als Tanamedrove. Austrial im Zerali, Rommelsatz, Rommelsatz, Mossatz, Gaugsauna, Austrias, Seil, Chom. Es war das Lyrikosse, Ramdenada Zwitsi, Iskarko, Amonari, der Psaik, Hausmissi, Liriuli, Sakmianovis, Machoris, Kartulat, Gadmo Kartule, Bulitzikne, Botzalke, Uli Passagier.
ასევე აღსანიშნავია, რომ 21 მაის გოეთეს ინსტიტუტში მოეწყობა საინფორმაციო ფორმატის ღონისძიებას შეხვედრა მათთვის, ვისაც სურს გერმანული ენის უკეთ შესწავლა გერმანიის ქვეყნებში. ხომ და ისიც აღსანიშნავია, რომ ეს არის, ეს იქნება უფასო ქართველებისთვის, ქართველი ახალგაზრდებისთვის. უფრო მეტი დეტალი გვაინტერესებს ბუნებრივი ამ შეხვედრის შესახებ და ასევე რამე კონკრეტულ კრიტერიუმს უნდა ვაკმაყოფილებდეთ, თუ მთავარია გერმანული ენის კარგად ცოდნა და შემდეგ უკვე შემიძლია რომ წინ წავიდე მიზნისკენ. Also das ist bestimmt das wichtigste. Რა თქმა უნდა, ეს არის მთავარი, რომ ოდნავ გერმანული მაინც იცოდეთ, მაგრამ იმავდროულად მინდა გითხრათ, რომ გერმანია ამერიკისაგან განსხვავებით sehr großzügiges und gut ausgebautes Stipendiensystem hat. Die Zulowani ქვეყანა სტიპენდიების დარიგების თვალსაზრისით ყველა დაინტერესებული ადამიანისათვის, ვისაც უნდა გერმანული ენის სწავლა და გერმანიაში სწავლება, არის უამრავი ვარიანტი, მათ შორის უფასოდ სწავლების, ისინი ფაქტობრივად უფასოდ სწავლობენ. მეორე, არსებობს ძალიან დიდი არჩევანი სტიპენდიების თუ რა სახით, რა ხანგრძლივობით და რა სპეციალობებით გნებავთ სწავლის გაგრძელება გერმანიაში. DAAD, აკადემიური გაცვლების გერმანული სამსახური, ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანი აქტიორია ამ თვალსაზრისით და ამას მაქსიმალურად უწყობს ხელს. ძალიან სწრაფად გავიდა ის დრო, რომელიც გაცემს ამ ნაწილისთვის იყო განკუთვნილი, თუმცა რა თქმა უნდა არ გვინდა, რომ ჩვენი სტუმრები ისე გაუშვათ, კიდევ ერთი მუსიკალური ნომერი რომ არ მოვისმინოთ და რა თქმა უნდა სანამ მოემზადებით მაყურებელს კიდევ ერთხელ ვაწყვირომ 26 აპრილს მოძრაობის თეატრში გელოდებათ არაჩვეულებრივი კონცერტი განკინო ცირკუსის მონაწილეობით და რაც მთავარია დასწრება თავისუფალია, გთხოვთ თქვენ ჩვენს იმპროვიზებულ მცირე სცენაზე და მე მგონი მაყურებელი თავად დარწმუნდა, ჩვენ ძალიან ბევრი ღონისძიების შესახებ ვერ მოვასწარით საუბარი სამწუხაროდ დროის სიმცირის გამო, მაგრამ დაინტერესებული ადამიანი მე მგონი მისთვის საჭირო ინფორმაცია საოცრებად მოძებნის, თუმცა მე ვთვლი რომ მნიშვნელოვან დეტალებზე გავამახვილეთ ყურადღება. Kismet. გნებავთ ამომწურავი ინფორმაცია შეიტყოთ პროგრამის შესახებ, შეგიძლიათ შეხვიდეთ Facebook გვერდზე დღაილენდერ და იქ ნახავთ ბუნებრივია ყველა მნიშვნელოვანი ინფორმაციას, რომელიც თქვენ გჭირდება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს სტუდიაში მობრძანებისთვის, ასეთ საინტერესო საუბრისთვის. შევისმენოთ სულ ცოტა ხნით და რეკლამის შემდეგ ძალიან საინტერესო გამოფენის შესახებ უნდა მოგიყვეთ, ასე რომ არ გადართოთ.